Tilam și dovișe mă megobrebo, taros arhis tumrebo, taros arhis gamum cerebo. Ce-n vim copebit taros arhse, mi detkven, detkven tu izgaiș liba, aizm șuenieri taro, aizm șuenieri taro, tavizm șuenieri informațiit. Ai ese. Dacit videos bolomde mi uret misminet, șeiba iset informația gajrdest, kventan mi martebași, romelit sertut radicalura cetulist kvens tshovre bas. Taro se uzlie da programe badamianis, rugos pozitivurat, aseve negativurat, rugos hutebit, mi upro pozitivuri mi martulebit, mi pavs rugos saubari, aseve taros gajlebit. Холод позитиви, холод позитиви. Ჩვენი თითეული გაშლა, ეს არის არამარტო ტაროს გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური საუბრებიც. Მე ვცდილობ რომ თქვენ დაგაყენოთ ხასიათზე, გაგაღიმოთ, რაღაც პოზიტივი შემოვიტანოთ თქვენ ცხოვრებაში. აი ეს არის ჩემი მიზანი. თქვენ რომ გიხარიათ, მეც მიხარია. თქვენ რომ პოზიტიურად ხართ, მეც პოზიტიურად ვარ. Ასე რომ შემოკარგებო, იყავით პოზიტიურები, იმიტომ რომ პოზიტივი არის გადამდები. Pozitivi, სიყვარული, ეს არის გადამდები. Ნახოთ. Დაი გადავდოთ ერთმანეთს პოზიტივი და სიყვარული. Როგორი დღეები გელოდებათ? Ნახოთ აბა, შევეკითხოთ ტაროს, როგორი დღეები გელოდებათ თქვენ? Შემოკარგებო, რას ელოდებით და როგორი სიტუაციები შემოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში? Აი მაგალითად Gătet telit vei avea tot. Uaclosit trebuie, nu? No, principiul o zătit tre, zălian strapat gătis droho, dar mi-a tăcut vital bat zălian strapat. Fnăcot aba o zătit tre, irveli atit tre, fnăcot uaclosit atit tre, rocor credas uaclosit atit tre, trenta mi marte băși. Ai acțiunse este situația, esaris, tșchrianis tăsebi, magopile băcians, răgază mi martule bit. Tveni ჩანაფიქრი, რომელსაც რომლის განხორციელებაც გინდათ, სავარაუდოდ მიაღწევთ და ძალიან კარგი, ძალიან დამაკმაყოფილებელი პასუხი იქნება თქვენთვის. Თქვენი ჩანაფიქრის ბოლოს, როცა ამას მიაღწევთ, აი ბოლოს იქნება თქვენი კმაყოფილება. Აი როგორც აი აქ ჩანს ადამიანი, კმაყოფილია, ხო? Ემოციური სისავსე ჩანს. Აი ესე. Ეს ერთი. Კი ბატონო. Ეხლა ამოვიღოთ კიდევ კიდევ რას ხედავს? Აბა პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე, მესამე 10 დღე და გამოვიდა ერთი თვეც. Პირველი 10 დღე ვნახოთ, აბა პირველ 10 დღეში კიდევ რას ხედავთ? Რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რაც ჩვენ არ ვიცით და ამ დროს ტარო იცის უკვე, ხო? ტარო ქეცნობიერად მუშაობს. Აბა ვნახოთ. Ამას შეხედეთ. Ტუზის მონეტები. Uzis monetebi amovit, ეს არის უმაღლესი არკანი უკვე ტაროში. Amaze მაღალი არკანი აღარ არსებობს უკვე ტუზებია. Uzis მასტებში amovitat uzis monetebi. Ესე იგი ნახეთ, ვისაც აქვს ჩაფიქრებული რაღაცა ბიზნესი, კარიერა, რაღაც ნაბიჯებით, ნაბიჯების შედგმა უნდა, რაღაც ფინანსური, კარიერული რაღაც ნაბიჯების გადადგმა უნდა, აი ეს არის ზუსტად აი ეს პასუხი. Თქვენი მატერიალური კმაყოფილება, თქვენი მიღებული რაღაც ფინანსური რაღაც სარგებელი თუ რაც არის და აი ეს პირდაპირ პასუხია აი ამ შეკითხვაზე. Მონეტების ტუზია, რა თქმა უნდა გამარჯვება. Და არა მარტო გამარჯვება ფინანსური მიმართულებით, არამედ რაღაც ახალი გზებიც გამოჩნდება. Აი ეს გამარჯვება გამოაჩენს კიდევ სხვა გზებსაც და ის გზებიც დაემატება, ასე ვთქვათ, ფინანსური არხები. Ფინანსური არხები გაიხსნება სხვადასხვა მიმართულებით. Ეს უკვე ძალიან კარგია. Მოდით ნახოთ ახლა როგორ ვხედავთ ჩვენ მომდევნო 10 დღეს. Მოდით შევურიოთ ეს არგანები ამას. Შევურიოთ როგორ ვხედავთ მეორე 10 დღეს. Აბა ნახოთ. Თვის მეორე 10 დღე, ანუ შუა დეკადა, ხო? Აბა შევხედოთ მეორე 10 დღე. Ეს არის კვერთხების მეფე. Ნახეთ, აქ ჩანს უკვე დიდი სურვილი და რაღაც პედესტალზე ადიხარ თითქოს, რაღაცა სიმაღლეებზე ადიხარ. Ესეც პირველი 10 დღის გაგრძელებაა. Აქაც ჩანს დიდი კმაყოფილება, უფრო გაძლიერება, რაღაც მიზანდასახულობა, მეფეა. კვერთხების მეფეა. Როგორც მეფე, ისე იგრძნობთ თავს, ნუ რაღაცა სიტუაციაში.
საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ და იცით ცოდნა თან მაგიურიც ხართ, იცით რაღაც ქარიზმა, თითქოს მესამე თვალიც რაღაც ისე გამვითარებული ინტუიცია, რაღაცა ესეთი ჩანს. Გრძნობები, მგრძნობიარე ადამიანია, საკმაოდ მგრძნობიარე ადამიანია, მაგრამ ძლიერი ცეცხლის ნიშანი ნახეთ, ტემპერამენტიანი, სიყვარულის წყურია და იქნება კიდევაც სიყვარული. Pirat urtier tobași gamart leba, sau barimax, mumdevno twis, ai echla, mim dinare twis, șua decada. Atitre, pirat urtier tobași, chans gamart leba. Ai ese. Abam nahot kido meori argan sras, kvetuis meori arganit informația. Abam nahot eti informația meori arganit. Შევხედოთ. Ფორტუნა. Ფორტუნა. Ფორტუნა გწყალობთ ხალხო უმაღლეს დონეზე. Სათქვენოთ ტრიალებს ბედის ბორბალი. Ამას შეხედეთ. Აი ეს არის თვის შუა დეკადა. Დასაწყისი უკვე გახსოვთ, როგორც ვთქვით, კმაყოფილება ჩანს, გამარჯვება ჩანს, ჩანაფიქრის მიღწევა, ფინანსური კეთილდღეობა და ეს არის მისი გაგრძელება. Მაგრამ აქ დამატება კიდევ, რომ ემოციური, რომანტიული, სიყვარულის სფეროში გამარჯვებული, პარტნიორთან სიყვარულის და ურთიერთობის აწყობა, ბედის ბორბალი. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენი ბედი გამოჩნდეს აგვისტოს, აგვისტოს კერად, აი ამ მიმდინარე თვის შუა რიცხვებში, მიმდინარე თვის შუა რიცხვებში, შუა დეკადაში. Ესე, ეხლა ვნახოთ ჩვენ ბოლო 10 დღე, ესე იგი მიმდინარე თვის ბოლო 10 დღე. Აბა ვნახოთ რა ხდება, როგორ ხედავს, როგორ მაინტერესებს. Ეხლა ეს ძალიან კარგად ვითარდება მიმდინარე თვეში ეს ყველაფერი, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე კარიერული თვალსაზრისით. Da, vnachot, ehla, bolo ati dghe rogori chans, ka interesebt kho, aba vnachot, moaghdinet uradgebis koncentratsia, imito ro es ukve zalyan gadamtsqvetia, moaghdinet uradgebis koncentrireba, dastisken, ai ese, rogorc gindat rom iqos, ai daushat bolo ati dghe, pirveli ori ati dghe ukve vitsit ro aseti ikneba. Vnachot, bolo ati dghe, shevkhedot, vigeb shuidan, shevkhedot. Ak chans. Ai. Ar vici. Moklet. Amovita, es aris 19 argani, ai sus ruandelma damiara. Es aris 19 argani mze. Es aris qvelaze bedneri argani, qvelaze bedneri informatsiit taroshi. Ai qvela mimartulebit ro gagimartlebt. Ai როგორც ფონზია ხო, ai ნახეთ როგორი მშვიდობიანი მწვანე ფერის არის სიყვარულის ფერი ხო, მშვიდობიანობის დაწყნა, ჰარმონიზირების პეპლებიც როგორ ხეალობენ. Ჩემო კარგებო, ai ასეთი იქნება მიმდინარე თვე. Სული სიმშვიდე, სული სიწნარე, გამარჯვება, რომანტიკულ ურთიერთობაში ჰარმონიზირება და ბედნიერება, მატერიალური კეთილდღეობით, არ ვიცი, მიზნების მიღწევა და ეს კიდევ ვითარდება და ვითარდება მერე. Amaz ikneba ძალიან კარგი განვითარება. Modit, me ძალიან მაინტერესებს, ai უკვე უნდა გავრისკო ეხლა. Უნდა გავრისკო რაღაც ai ლატარიის პრინციპით. Ამხელა ბედნიერების ფონზე. Რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი უნდა იყოს რაღაც. Აბა ვნახოთ. Გამაფრთხილებელი არკანი, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ai ამ ბედნიერებაში იყოთ ხო? ხო გინდათ? Ხო გინდათ, ამისათვის უნდა გასაღებიც უნდა გქონდეთ თქვენ ხელთ, როგორ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთ ტაროს. გამაფრთხილებელი წალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ თქვენ იყოთ დიდხანს, დიდხანს ამ ბედნიერებაში. Ვნახოთ. Ესე. Ეს იყოს აქ. Ai ese, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, ისევ ჩაუთქვით რამე, ai თქვენი განწყობა გამოუშვით აქეთ, ai ტაროსკენ. Ბავნახოთ შუიდან ვიღებ.
ეს ამოვიდა ფიქრები. Ფიქრები ამოვიდა და ოცნება. Ესე იგი ნახეთ რა გამაფრთხილებელი ამოვიდა. Ოცნებაში არ წახვიდეთ. Ნაბიჯები გადადგით მიზან დასახულად, მიზანი მიმართულად, რომ თქვენი თავის რწმენა უნდა ქონდეთ, რომ ეს თქვენ შეგიძლიათ. Სხვამ თუ შეძლო, ეს თქვენ შეგიძლიათ. Ილუზიები არ გვინდა. Ილუზიები არ გინდათ. Იმისათვის რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, ამისათვის საჭიროა საღად აზროვნება, რეალურად აზროვნება. Რეალურად აზროვნება. Არ არის გამორიცხული რომ ხელის შემშრილი ფაქტორი იყოს, მე ამას ვამბობ, რაც შეიძლება მოხდეს. Ეს აუცილებელი არ არის რომ ესე იყოს. Უბრალოდ ამ ხელა ბედნიერების ფონზე, ესე იგი რაც თავიდან ბოლომდე ამოვიდა, გადავწყვიტე რომ რაღაც ამომეღო დამატებითი არკანები, როგორც გამაფრთხილებელი, იმიტომ რომ როგორც წესი, დიდი ბედნიერების პარალელურად წალქვეშა დინებებიც არის ხოლმე. Აი რო იტყვენ პატარა ეშმაკუნები იღვიძებენ. Და ეს ეშმაკუნები რომ არ გაძლიერდნენ, ამიტომ თქვენ უნდა იყოთ გაფრთხილებული. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. განაც ცუდი კი არ არის ახლა ესეთი ინფორმაცია რომ ამოვიდა. Გეუბნებათ და რომ ოცნებაში არ იმყოფებოდეთ, რომ იაქტიუროთ, რომ საკუთარი თავის რწმენა გქონდეთ და აგრეთვე არის ამოვიდა აქ ხმლების მეფე. ეს არის შეიძლება მამაკაციდან მოდიოდეს, აი ეს რაღაცა წინააღმდეგობა. Ან შეიძლება მამაკაციდან წამოსული რაღაცა შექმნილი სიტუაცია. შეგეწინააღმდეგოთ, მაგრამ ეს თქვენ რომ გეცოდინებათ, უკვე თქვენ დაუდგებით შესაბამისად გესმით, მას მოუჭრით გზებს და არ შემოუშვებთ თქვენ სივრცეში და განაგრძობთ აი ამ ბედნიერების გზით მსვლელობას და თქვენი გეგმის შესრულებას. მიხვდით ხომ? Აბა ვნახოთ ერთი, აქაც დავსვავ ერთი ერთ-ორ შეკითხვას ამ მამაკაცის თუ აი ამ რაღაცა სიტუაციის უარყოფითი ნეგატიური სიტუაციის უკან დახევა რამდენად არის პერსპექტივაში. Ისევ და ისევ მამაკაციდან ამოდის. იცით რა? Ара, ара, ара. Უკაცრავად, უკაცრავად. Თქვენ დახვდებით ამას ძალიან ძალიან კარგად შეეწინააღმდეგებით და უკანაც დაიხევს მშვენივრად კარგად. Აი. ნახეთ. ეხლა ვი აგიხსნით. Мамакаци, რომლისგანაც მოდის სუსხი და წინააღმდეგობა, ეს შეიძლება არ იყოს мамакаци, ან შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელიც გეწინააღმდეგებათ. Ან მეორე ვარიანტი რომ იყოს мамакаци, რომელიც გეწინააღმდეგებათ. Ხო გესმით? ესე იგი ორი მიმართულება შეიძლება განვიხილოთ ეს. ხმლების მეფეა. ხმლების მეფე, რომელიც არის, ნუ რაღაცა გააგრესიულებული ტიპი, ცივი, რაღაც უკარება და შეიძლება მან შეგიშალოთ ხელი. მაგრამ თუ მეორე ვარიანტით განვიხილავთ, მაშინ ეს არის სიტუაცია, რომელიც უბრალოდ გეწინააღმდეგება და აი ამ ბედნიერების გზაზე. Შემდეგ ნახეთ, შემდეგ გამოჩნდა, გამოჩნდით უკვე თქვენ. ეს გაშლა თავიდან ბოლომდე არის უფრო ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ ქალბატონები ამოდიან ძირითადად. ნახეთ, თქვენ ეწინააღმდეგებით აი ამ სიტუაციას, ან მამაკაც და უკან იხევს. საიდან ხვდები ახლა ამას, რომ იხევს? ნახეთ, აი ჩანხართ ქალბატონი როგორც გაძლიერებული. Აჩმორებთ ამ სიტუაციას, უძლური ხდება ეს სიტუაცია. საიდან მომივიდა ეს სიტყვა აჩმორებთ? Მოკლედ, სიტუაცია უძლური ხდება თქვენთან მიმართებაში, სუსტდება და თქვენ ძლიერდები და თვითონ არკანსაც ესე ქვია ძალა. თქვენ იმარჯვებთ თქვენი გონიერებით, თქვენი დიპლომატიურობით და ალბათ აი ამ ინფორმაციითაც ხართ გაძლიერებული. როცა ინფორმაცია იცი, როცა იცი რაც შეიძლება მოხდეს, თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. წინასწარ გეცოდინებად უკვე რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი, ვინ შეიძლება შეგიშალოთ ხელი და ამ დროს თქვენ დახვდებით აი ესე ფხიძლად. ხო გესმით? და არა მძინარეთ. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო, ესე იგი განვიხილეთ მიმდინარეთვის სიტუაციები, მოსაოდნელი სიტუაციები, მოსაოდნელი მოვლენები და აქტივობები, აგრეთვე წყალქვეშა დინებები
და მოგეწოდათ ტაროსაგან, აი ამ შვენიერი ტაროსაგან მოგეწოდათ ესეთი ინფორმაცია, გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ თქვენ იმყოფებოდეთ სტაბილურად ბედნიერი, ბედნიერ სიტუაციაში. Ai ეს ორი არკანი და იყოს გზამკვლევი თქვენთვისაც და ჩემთვისაც. Უარს არ ვამბობ ნამდვილად, მეც მინდა ჩვენთვის იყოს გზამკვლევი აი ეს პროგრამა მიმდინარე თვეში. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიკავშირდეთ 599577433, მიიღეთ ასეთი პროგრამები, გაძლიერდით და იყავით შეიარაღებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააცკაპეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Აი ასე შემოკარგებო, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577433. ვიმეორებ 599577433. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებს ეხლა კი გავიქეცი, მელოდება შემკითხველი ეკატერინე, პერსონალურად უნდა გავშალოთ ტარო. მომავალ შეხვედრამდე.